ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში პრეზიდენტმა სააკაშვილმა ნაციონალური მოძრაობის ბათუმის მაჟორიტარობის კანდიდატად გიორგი ბარამიძე წარადგინა. როგორც სააკაშვილმა განაცხადა, ბარამიძესთან დიდი ხნის მეგობრობა აკავშირებს აფხაზეთის ომის დროს ტყვეთა გაცვლის საკითხებზე ერთად მუშაობდნენ და ის შეუპოვარი ადამიანია. ის არის ბათუმელი, ის არის გაზდილი ბათუმში, სკოლა აქ დავთვალიერებ ბათუმში და ყოველდღე როცა მე ვიცნობდი მას როგორც ბათუმეს და ბათუმის პატრიოტს. ამიტომ ყველაზე გამოცილი ჩვენი პოლიტიკოსი და ჩემი ყველაზე ახლო პოლიტიკური თანამემძღოლი და მეგობარი მინდა წარვადგინო დეპუტატობის კანდიდატად იქ იმ ქალაქში რომელიც რა თქმა უნდა და არაფერ დისაიდუმოს არ გეტყვით არც თქვენ არ დაანჩეს საქართველოს შემთთვის არის ყველაზე ძვირფასი რამ ცხოვრებაში ჩვენ ბათუმში.